მოგესალმებით. დღეს ჩვენ გვინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამის მეორე ნაწილის, პოლიტიკური ნაწილის, ასე თქვა, თემატიკით გათვალისწინებული საკითხი. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამა უფლის სახელით გაბრწყინებული საქართველო ორი პირობითი მონაკვეთისგან შედგება. პირველის თაობაზე ჩვენ უკვე გავაცანით მოსახლეობას ჩვენი შეხედულება, რომელსაც მთლიანობაში საქართველოს სულიერი მისია ქვია, ანუ რა მდგომარეობაშია დღეს საქართველო. დღეს საქართველოს უდგება უდიდესი ცვლილებების ჟამი და აი ამ ჟამთან მიმართებაში ჩვენ გვინდა ჩვენი პოლიტიკური პროგრამის ნაწილის პირველი პუნქტი წარმოგვიდგინოთ. მთლიანობაში მეორე ნაწილი შედგება 9 ერთეულისგან, რომლებიც ასევე ერთმანეთთან არის ყველა დაკავშირებული და აი ამ გააზრებით ქმნის იმის საფუძვლეს, რასაც როგორც ჩვენ დავაანონსეთ, არსებული პოლიტიკური სისტემის ძირეული ცვლილებას ითვალისწინებს. ჩვენი დღევანდელი გასახილველი, ასე ვთქვა, ბრიფინგზე მინდა წარმოგიდგინოთ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს მოსახლეობა მხარს დაუჭერს ჩვენ საპრეზიდენტო პროგრამას, პრეზიდენტის არჩევის შემთხვევაში პირველივე დღეებში რა სამართლებრივი აქტი იქნება ჩვენს მიერ მიღებული. და წინასწარვე გეტყვით, სანამ ამ აქტების შინაარსს გაგაცნობთ, რომ ეს ეხება არსებული, ესე იგი ყოფილი პოლიტიკური რეჟიმის გასამართლებისა და ამ სამართლებრივ ბაზაზე ახალი რეგარესის საპარლამენტო არჩევნების დანიშნვის თემატიკას. მოგეხსენებათ თქვენ, რომ ადამიანი პირობითად, როდესაც ცხოვრების გარკვეულ მონაკვეთზე მას ხელი არ ემართება, რაღაც შეცდომას დაუშვებს, თუ ის გაანალიზებს მის მიერ განვლილ გზას და ვთქვათ, ღმერთთან მიმართებაში ის მოვინანიებს, მაშინ შემდეგ მოემართება მას ხელი და იმის მიხედვით, როგორ ირწმენის მიერია მისი დამოკიდებულება ამ აღიარებასთან, ამის მიხედვით წარიმართება შემდეგი მისი ცხოვრება. ამდაგვარი მდგომარეობა არის სახელმწიფოსთან მიმართებაში. ჩვენი საზრით, ქართულმა სახელმწიფოებრიობამ აი ჩვენ სათავეში, დამოუკიდებლობის სათავეში, ესე იგი საქართველოს მოსახლეობამ ჩაიდინა უდიდესი შეცდომა, რომელი შეცდომა ჩვენ დღევანდლამდე მოყვება. ეს არის 1991-92 წლების დეკემბერ-იანვრის მოვლენების დროს სახელმწიფო გადატრიალების შედეგად წარმოქმნილი სახელმწიფოებრივი სამართლებრივი სისტემა. მოგეხსენებათ თქვენ, რომ საქართველოს მეოცე საუკუნეში ორჯერ დაუდგა ასეთი მდგომარეობა. ერთხელ ეს იყო 1821 წლების, ესე იგი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დროს, როდესაც 1921 წელს, ესე იგი კომუნისტური აგრესიის შედეგად საქართველოს დამოუკიდებლობა შეწყდა. 1990 წლის 9 მარტს მთელი 70 წლის მანძილზე იყო საქართველოსი უკანონო ხელისუფლება დამყარებული, მაგრამ 1990 წლის 9 მარტს საქართველოს ССРო უზენაესმა საბჭომ მიიღო დადგენილება, რომლის ძალითაც ეს იყო უნიკალური დოკუმენტი, რომელმაც უკანონოდ გამოაცხადა საბჭოთა ოკუპაციისა და ანექსიის მთელი პერიოდი. შემდეგ აი ამ დოკუმენტის მიღებას მოყვა 1990 წლის 22 ოქტომბრის არჩევნები და არჩეულმა ხელისუფლებამ 31 მარტის რეფერენდუმზე დაყრდნობით 1991 წლის 9 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. სამწუხარო დეკემბერ-იანვრის მოვლენებმა, ესე იგი, სწორად მიმდინარე სამართლებრივი განვითარების ხაზი გაამრუდა და 1992 წლის 2 იანვარს ჩამოყალიბდა სახელმწიფო სამხედრო საბჭო იოსელიანსა კიტოვანის შემადგენლობით, იმავე დღეს დროებითი მთავრობა სიგუას თავმჯდომარეობით. 1992 წლის 10 მარტს ჩამოყალიბდა სახელმწიფო საბჭო, რომლის სამართალმემკვიდრეა იქიდან მოყოლებული დღევანდლამდე, ანუ 2012 წლის ჩათვლით, ყველა ხელისუფლება. ანუ არასამართლებრივ ბაზაზე წარმოშობილმა სტრუქტურამ, ასე ვთქვათ, გაამრუდა ის განვითარების ხაზი, რომელსაც 23 წელიწადია ჩვენ, ასე ვთქვათ, მივემართებით. 1992 წლის მე მინდა გაგაცნოთ ახლა ორი დოკუმენტი, რომელთაგან ერთი არის 1992 წლის 13 მარტს მიღებული, მეორე არის 2005 წლის 11 მარტს მიღებული დოკუმენტი. 1992 წლის 13 მარტს მიღებული დოკუმენტის საფუძველზე, როდესაც, ესე იგი, დევნილობაში მყოფმა ზოიად გამსახურდიამ და კანონიერი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიიღეს 1992
11 წლის 22 დეკემბერს რესპუბლიკაში მომხდარი მოვლენების პოლიტიკური შესახებ პოლიტიკური ესე იგი მდგომარეობის შეფასების შესახებ სპეციალური დადგენილება, რომელშიც ჩაიწერა, რომ 1991 წლის დეკემბრისა და 92 წლის იანვრის მოვლენები, რომლებიც მოხდა საქართველოში, კვალიფიცირებული იქნეს როგორც სამხედრო სახელმწიფო გადატრიალება. მეორე, არაკანონიერი ხელისუფლების სამხედრო საბჭო დროებით მთავრობა, სახელმწიფო საბჭო და ასე შემდეგ შექმნა, კვალიფიცირებული იქნეს როგორც ხელისუფლების უზურპაცია. ყველა აქტი, რომელიც მიღებულია საქართველოს არაკანონიერი ხელისუფლების მიერ, მათ შორის პარლამენტის არჩევნების დანიშნვის აქტი, გამოცხადდეს იურიდიული ძალის არ მქონით. Да, поло სახელმწიფო გადატრიალების ორგანიზატორების მოქმედება კვალიფიცირებული იქნეს როგორც სამშობლოს ხალათი. ამის შემდეგ 2005 წლის 11 მარტს ვარდების რევოლუციის შედეგად მოსულმა პარლამენტმა მიიღო ასეთი დადგენილება. ესე იგი, პირველი, საქართველოს პარლამენტი ადასტურებს 1990 წლის 28 ოქტომბერს არჩეული საქართველოს უზენაესი საბჭოსა და 1991 წლის 26 მაისს არჩეული საქართველოს პრეზიდენტის, აგრეთვე მათთან დაქვემდებარებული სტრუქტურების შეარაღებული ძალების ჩათვლით ადგილობრივი თვითმმართველობისა და მმართველობის ორგანოების ლეგიტიმურობას სათანადო კანონმდებლობით დადგენილ ვადებში. დაიგმოს 1991-92 წლების დეკემბერიანის ანტიკონსტიტუციური შეარაღებული სახელმწიფო გადატრიალება. მასადამე ჩვენ დღეს სამართლებრივი თვალსაზრისით გვაქვს ორი დოკუმენტი. ერთი მიღებული 1992 წლის 13 მარტს დევნილობაში მყოფი კანონიერი ხელისუფლების მიერ და მეორე ამ ასე ვთქვათ ესე იგი სახელმწიფო სტრუქტურების სამართალ მემკვიდრის მიერ 2005 წლის 11 მარტს მიღებული დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რომ უზენაეს საბჭოს მიერ ესე იგი მისი ლეგიტიმაციის ფარგლებში ეს იყო ესე იგი 5 წლით არჩეული 90-დან 95 წლამდე როგორც მინიმუმ მათ მიერ მიღებული ლეგიტიმაციის საფუძველზე მათ მიერ მიღებული სამართლებრივი აქტების სამართლიანობას ადასტურებს. აი ამ ორი დოკუმენტის საფუძველზე ესე იგი რომელიც ერთი 92 წლის 13 მარტს მიღებული ეს არის პოლიტიკური შეფასება და 2005 წლის ესე იგი 11 მარტს მიღებული ეს არის სამართლებრივი შეფასება ამ ორი დოკუმენტის საფუძველზე ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამის მხარდაჭერის შემთხვევაში პირველივე აქტი რომელსაც ჩვენ მივიღებთ პრეზიდენტის რანგში გახლავთ ასეთი საქართველოსი 1991-92 წლების მიჯნაზე მომხდარი მოვლენების პოლიტიკური შეფასების შესახებ. ვითვალისწინებ რა, რომ საქართველოსი 1991-92 წლების მიჯნაზე გარე იმპერიული ძალების ხელშეწყობითა და მონაწილეობით, სამხედრო შეარაღებული გამოსვლის გზით, კანონიერი ხელისუფლების დამხობით გამოწმეულმა პოლიტიკურ-ეკონომიკურმა კრიზისურმა მდგომარეობამ ჩვენს ქვეყანაში სათავე დაუდო არნახულ უკანონობას, მორალურ ზნეობრივი ფასეულობების გადაგვარებას და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფას, რამაც მთლიანობაში საქართველოს მოქალაქეთა ცხოვრების დონის უკიდურესი გაუარებისა გამოიწვია. ვითვალისწინებთ რა, რომ 1992 წლის 13 მარტს გროზნოში გამართულ სესიაზე დევნილობაში მყოფმა საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭომ მიიღო დადგენილება დეკემბერიანის მოვლენების პოლიტიკური შეფასების შესახებ. ვითვალისწინებთ რა, რომ 2005 წლის 11 მარტს 2003-2004 წლების მოწვევის საქართველოს პარლამენტმა მიიღო დადგენილება დეკემბერიანის მოვლენების სამართლებრივი შეფასების ფაზაზე. ვეყდნობი რა 2012 წლის 1 ოქტომბრისა და 2012 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში საქართველოს მოსახლეობის მიერ გამოცხადებულ ნებას, საქართველოს კონსტიტუციის 73 მუხლის L პუნქტის თანახმად ვაცხადებ. პირველი, 1991-92 წლების დეკემბერიანში მომხდარი მოვლენები კვალიფიცირებული იქნეს როგორც ანტიკონსტიტუციური შეარაღებული სახელმწიფო გადატრიალება და შეფასდეს როგორც საქართველოს რესპუბლიკის სუვერენული სახელმწიფოსა და ადამიანების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულად. მეორე, დაევალო საქართველოს პროკურატურას აღძრა სისხლის სამართლის საქმე ყველა იმ პირისა თუ პოლიტიკური გაერთიანების წინააღმდეგ, ვინც იარაღით ხელში უშუალოდ მონაწილეობდა, ხელმძღვანელობდა ჩვენს ქვეყანაში 1991-92 წლების გასაყარზე განვითარებულ დანაშაულებრივ ქმედებებს. და მესამე, საქართველოსი 1991-92 წლების დეკემბერ-იანვარში განვითარებული მოვლენების ყველა ის მონაწილე, რომელიც იარაღის ძალით არ იბრძოდა და არ არის გარეული საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულში, განთავისუფლდეს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისაგან. ეს დეკრეტი ძალაში შევიდეს მისი ხელმოწერის თანახმად. მეორე დოკუმენტი
რომელსაც ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამის მოწონებისა და ჩემი ესე იგი პრეზიდენტის რანგის დაკავების შემთხვევაში იქნება მიღებული, ეხება ესე იგი შემდეგი სათაურის გახლავთ. საქართველოში 1992-2012 წლების განმავლობაში მოქმედი დანაშაულებრივი პოლიტიკური რეჟიმის შეფასების შესახებ. ვითვალისწინებთ რა, რომ 1991 წლის 22 დეკემბრიდან დაწყებული შეარაღებული გამოსვლებით მომხდარი სახელმწიფო გადატრიალების გზით საქართველოს ხელისუფლებაში მოსული კრიმინალური ძალის 1992 წლის 2 იანვარს შექმნილი ეგრეთ წოდებული სამხედრო საბჭოსა და დროებითი მთავრობის, აგრეთვე 92 წლის 10 მარტს შექმნილი სახელმწიფო საბჭოსთა სამართალ მემკვიდრეთა მიერ 1992-95-99-2000-2003-2004-2008 წლების საპარლამენტო საპრეზიდენტო ეგრეთ წოდებული არჩევნები არამარტო უკანონოდ, არამედ ტოტალური გაყალბებით იქნა ჩატარებული და შესაბამისად ამ გზით ხელისუფლების სათავეში მოკალათებული ძალა ვერ და არ გამოხატავს საქართველოს მაცხოვრებელთა უმრავლესობის ნებას. ვითვალისწინებთ რა, 2003 წლის ნოემბერში ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია მხოლოდ ფორმალურ იურიდიულად ჩაანაცვლა 92-2003 წლების უკანონო ხელისუფლება და ქვეყნის სათავეში წილა პოლიტიკური რეჟიმის სამართალ მემკვიდრე იმ სახეცვლილი უკანონო ძალის მოსვლა განაპირობა, რომლის 9 წლიანი მართველობის დროსაც არნახულ დონეს მიაღწია ადამიანის უფლებათა და მორალურ ფასეულობათა მასიური დარღვევების ფაქტებმა. ახალ ხარისში იქნა აყვანილი ქვეყნის ტერიტორიული რღვევის პროცესი, ეკონომიური საფუძველი მოშლა, უკიდურესობამდე გაუარესა მოსახლეობის უმრავლესობის ცხოვრების დონე და ვეყნობი რა არჩევნებში გამოხატული მოსახლეობის მხარდაჭერას საქართველოს კონსტიტუციის 73 მუხლის L პუნქტის L ქვე პუნქტის თანახმად ვაცხადებ 1991 წლის 22 დეკემბრიდან დაწყებული შეარაღებული გამოსვლებით მომხდარი სახელმწიფო გადატრიალების გზით საქართველოს ხელისუფლებაში მოსული კრიმინალური ძალის სამართალ მემკვიდრეთა მიერ 92 წლის 2 იანვრიდან 2012 წლის 25 ოქტომბრამდე დამყარებული პოლიტიკური რეჟიმის საქმიანობა კაცობრიობისა და საქართველოს მოსახლეობის წინაშე შეფასებული იქნეს როგორც დანაშაულებრივი. მასადამე დეკემბრიანის მოვლენების ესე იგი შეფასებისა და აი ამ დანაშაული რეჟიმის გამოცხადების შემდეგ ესე იგი დგება შემდეგი პოლიტიკური ნაბიჯის გადადგმის აუცილებლობა, რომელსაც ესე იგი მესამე დეკრეტის სახით თავაზობთ. ესე იგი საქართველოს 1992-2012 წლების განმავლობაში მომქმედი დანაშაულებრივი პოლიტიკური რეჟიმის მიერ მიღებული სამართლებრივი აქტების თაობაზე. პირველი, ვითვალისწინებთ რა, რომ 2013 წლის ნოემბერში მიღებული საქართველოს პრეზიდენტის მეორე დეკრეტის თანახმად, ესე იგი მთელი ეს მოვლენები შეფასებულია როგორც დანაშაულებრივი. ვითვალისწინებთ რა, რომ 90 წლის 28 ოქტომბრის მოწვევის საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭომ მიიღო დადგენება, რომლის ძალითაც ყველა აქტი, რომელიც მიღებულია საქართველოს ესე იგი არაკანონიერი ხელისუფლების მიერ, მათ შორის პარლამენტის არჩევნების დანიშნვის აქტი გამოცხადდეს იურიდიული ძალის არ ქონეთ, ესე იგი ვაცხადებ. უკანონოდ და ბათილად გამოცხადდეს 92-2012 წლებში საქართველოში მომქმედი დანაშაულებრივი პოლიტიკური რეჟიმის მიერ მიღებული ყველა ის სამართლებრივი აქტი, რომელიც ეწინააღმდეგება 1991 წლის 31 მარტს სრულიად საქართველოს მოსახლეობის მიერ რეფერენდუმით გამოხატულ ნებასა და 91 წლის 9 აპრილს მიღებულ სახელმწიფო დანაშაულებრივი ესე იგი აღდგენის აქტს, დამოუკიდებლობის აღდგენის აქტს. მეორე, საქართველოს იუსტიციის მინისტრის ხელმძღვანელობით შეიქმნას 1992-2012 წლებში საქართველოში მომქმედი დანაშაულებრივი პოლიტიკური რეჟიმის მიერ მიღებული სამართლებრივი აქტების შემსწავლელი კომისია. მასადამე, აი ამ რეჟიმის შეფასების შემდეგ უნდა შეიქმნას იუსტიციის მინისტრის და ხელმძღვანელობით კომისია, რომელიც დაადგენს იმ აქტების ჩამონათვალს, რომლებიც ეწინააღმდეგება რა, ესე იგი 31 მარტისა და 9 აპრილის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტს, უნდა გამოცხადდეს ესე იგი გაუქმებულად. და შემდეგი დოკუმენტი, რომელიც ითვალისწინებს ესე იგი საქართველოს მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელიც მხარს უჭერდა არსებულ რეჟიმს, ჩვეულებრივ მოქალაქეებს არაფერი დაუშავებიათ. შესაფასებელია იმ პოლიტიკური ხელმძღვანელობის საქმიანობა, რომლებმაც მთელი ეს რეჟიმის ასე ვთქვათ დამყარება განაპირობეს. ამიტომ ესე იგი მომდევნო აქტი ასეთია, მეოთხე აქტი ასეთი გახლავთ. საქართველოში 1992 წლის 2012 წლების განმავლობაში მოქმედი დანაშაულებრივი რეჟიმის დამოუკიდებელი პოლიტიკური ხელმძღვანელობის საქმიანობის შესახებ.
ვეყნობი რა საქართველოს კონსტიტუციის 73-ე მუხლის ელქვე პუნქტს ვაცხადებ. საქართველოში 1991-92 წლების მომხდარი სამხედრო გადატრიალების შემდგომა დამყარებული პოლიტიკური რეჟიმის ფუძემდებლების ერთი მსხვილ ედუარდ შევარდნაძისა და მის მიერ დაარსებული პოლიტიკური გაერთიანების საქართველოს მოქალაქეთა კავშირის და მეორე მხრივ მიხეილ სააკაშვილისა და მის მიერ დაარსებული პოლიტიკური გაერთიანების ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ხელმძღვანელობის საქმიანობა მოსახლეობის წინაშე შეფასდეს როგორც დანაშაულებრივი. მეორე, პოლიტიკური გაერთიანებების საქართველოს მოქალაქეთა კავშირისა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დაარსებიდან მოყოლებული, ვიდრე 2012 წლის 25 ოქტომბრამდე ყველა იმ პირს რომელიც ამ პარტიის წევრის სტატუსით გახლდათ ქვეყნის საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წევრი, კერძოდ საქართველოს პარლამენტის დეპუტატი, საქართველოს სახელმწიფო მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, მინისტრი, მინისტრის მოადგილე, მთავრობის წევრი, მხარის რწმუნებული გუბერნატორი, მისი მოადგილე, ადგილობრივი თვითმმართველობის ერთეულის მერი, მერის მოადგილე, გამგებელი, გამგებლის მოადგილე, საკრებულოს თავმჯდომარე, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, ამ დეკრეტის მიღების დღიდან როგორც მინიმუმ 5 წლის მანძილზე აეკრძალოს საქართველოსში მოქმედ პოლიტიკურ გაერთიანებებში ყოფნის, საჯარო სამსახურისა და სახელმწიფო თანამდებობაზე საქმიანობის უფლება. საქართველოს იუსტიციის მინისტრის ხელმძღვანელობით შეიქმნას ასეთ პირთა დამდგენი, ესე იგი, კომისია. მასადამე. ბატონო? მასადამე. დანაშაულებრივი რეჟიმის შეფასება ითვალისწინებს პოლიტიკური ხელმძღვანელობის იმ წრის გამოკვეთას, რომელთაც ესე იგი პასუხი უნდა აგონ, თქვათ, შესაბამისი დანაშაულების შემთხვევაში სისხლის სამართლის კუთხით, მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით მათ უნდა ეგზალოთ პოლიტიკური საქმიანობა და სახელმწიფოს თანამდებობაზე ყოფნის უფლება. და ყოველივე ამის შემდეგ ესე იგი გასარკვევია იმ პოლიტიკური ნაწილის ბედი, რომლებიც დღეს ნაციონალური მოძრაობის სახით არიან ხელისუფლებაში, კერძოდ ესე იგი პარლამენტში წარმოდგენილები. ამიტომ ესე იგი ბოლო დეკრეტი, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ მოსახლეობას, იქნება ასეთი: 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი დეპუტატების საქმიანობის შესახებ. ვეყნობით რა საქართველოს კონსტიტუციის 73-ე მუხლის ელქვე პუნქტს ვაცხადებთ. ეთხოვოს 2012 წლის 1 ოქტომბრის მოწვევის საქართველოს პარლამენტს, 95 წლის 24 აგვისტოს რედაქციის საქართველოს კონსტიტუციის 54-ე მუხლის 1 პუნქტის შესაბამისად დაჩქარებული წესით განიხილოს საქართველოს ორგანული კანონის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი დეპუტატებისათვის სადეპუტატო უფლებამოსილების შეჩერების თაობაზე. ბატონებო, ჩვენ დღეს წარმოგიდგინეთ ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამის მოწონების შემთხვევაში პრეზიდენტის რანგში მისაღები იმ დოკუმენტების ჩამონათვალი, რომელიც მთლიანობაში ეფუძნება, ესე იგი, რამოდენიმე საკითხს. ეს არის დეკემბერიანის მოვლენების, ესე იგი, სამართლებრივი შეფასება, როგორც დანაშაულებრივი ქმედების საქართველოსა და ქართველი ხალხის წინააღმდეგ, 92 წლიდან 2012 წლამდე არსებული, ესე იგი, რეჟიმის, რომელიც შევარდნაძის სახელთან და სააკაშვილის სახელთან იყო გაიგივებული, მათი როგორც დანაშაულებრივი, ასე ვთქვათ, ქმედების, მათი დანაშაულებრივი რეჟიმად გამოცხადება, გამოკვეთა იმ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ლიდერებისა, რომლებმაც პოლიტიკური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, ესე იგი, მათ აღარ უნდა მიეცეთ პოლიტიკური საქმიანობა, და 5 წლის მანძილზე, როგორც 5 წლის მანძილზე, მინიმუმ 5 წლის მანძილზე მათ შეუძლიათ საქართველოში, ასე ვთქვათ, სხვა საქმიანობას მიყოლ ხელი, მაგრამ პოლიტიკას და სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში რაიმე თანამდებობის დაკავებაზე მათ ამის უფლება არ უნდა მიეცეთ, და ბოლოს, ესე იგი, პარლამენტმა უნდა იმშელოს, მოგეხსენება თქვენ, რომ პარლამენტის დეპუტატის უფლებამოსილების შეჩერების საკითხს წყვეტს თვითონ პარლამენტი. იმ სამართლებრივ ბაზაზე, რომ არსებული რეჟიმი დანაშაულებრივად იქნება გამოცხადებული, პარლამენტმა უნდა მიიღოს ორგანული კანონი საქართველოს მოქალაქეთა ისა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სიით არჩეულ დეპუტატთათვის უფლებამოსილების შეჩერების
თაობაზე და ესე იგი ბოლო ბრძანებულება რომელიც ამ შინაარსზე ეფუძნება იქნება იმდაგვარი რომ აი ყოველივე ზემოთხმულიდან ესე იგი გამომდინარე საქართველოს სახელმწიფოებრივი პოლიტიკური მდგომარეობის გამოსწორების მიზნით უნდა შეიქმნას საქართველოს სახელმწიფოებრივი სამართალდამკვირვების საკითხის შემსწავლელი კომისია რომელიც მოამზადებს რიგარეშ საპარლამენტო არჩევნების ტექნიკურ საკითხებს და ეს იქნება კერძოდ რა ესე იგი მოგეხსენება თქვენ რომ დღეს არჩეული საარჩევნო კოდექსის თანახმად არ არის დაფიქსირებული მოსახლეობის ის მინიმალური რაოდენობა, როდესაც არჩევნები ითვლება ჩატარებულად. ჩვენი აზრით საარჩევნო კოდექსში უნდა შევიდეს ცვლილება და არჩევნების ჩატარებულად, ესე იგი ჩათვლისათვის უნდა საჭირო იყოს ამომრჩეველთა 51 როგორც მინიმუმ 51% მონაწილეობა. და მეორე საკითხი ეს არის ის რომ ესე იგი საარჩევნო კომისიაში ყველა არჩევნებში მონაწილე პოლიტიკურ ძალას უნდა ჰქონდეს თითო წარმომადგენლის დანიშნვის უფლება. რათა ამ გზით არჩეული რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების შედეგად ჩამოყალიბდეს ეროვნული თანხმობის ესე იგი პოზიციის მატარებელი ესე იგი საპარლამენტო ძალა. აი ეს არის მოკლედ იმის თაობაზე ესე იგი რაც ჩვენ გვინდოდა დღეს გვეთქვა. Там за тварту კითხვები გაქვთ კითხვებს უპასუხო. მასადამე თუ ყველაფერი გასაგებია, დიდი მადლობა. მე მინდა დავაანონსო, რომ ესე იგი უახლოეს დღეებში ჩვენ წარმოგიდგენთ ესე იგი ჩვენი პოლიტიკური პროგრამა, საპრეზიდენტო პროგრამით გათვალისწინებული მომდევნო საკითხი, რომელიც ეხება საქართველოსი მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების საკითხებს და ყველა იმ სამართლებრივი დოკუმენტებს წარმოადგენთ, რომლებიც ამის განხორციელებისათვის იქნება საჭირო. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.